ფორმატი რომ შემუშავდა ეგეთი ტიპის კარგია, ამ თემაზე რომ დაიწყო საუბარი და საზოგადოებრივ განხილვა ძალიან კარგია. თვითონ გადაცემას რაც შეეხება, ცოტა დამშეშთა ბეჭდილება, რომ თვითოული გამომსვლელი განსაკუთრებით არქიტექტორებს ეხებოდა, ანუ გრძლად საუბრობდა ზოგად პრობლემებზე და ქალბატონ ნინო ჩხობაძემ თქვა ძალიან სწორი რაღაცა, რომ საჭიროა ცხელი, აი დღეს ისეთი მდგომარეობაა, რომ ცხელი წერტილების ჩაქრობა და ალბათ შემდგომ გადაცემაში კი იქნება, რომ აი კონცენტრაცია მოხდეს კონკრეტული ცხელი წერტილების ჩაქრობის გზების ძიებაზე და არა ზოგადად. გადასარევ კი გენერალურ გეგმა უნდა ქონდეს ქალაქს, მაგრამ დღეს ეს არის ესეთი ცოტა გლობალური საკითხი და კონკრეტულად როდესაც ხვალ გაიჩეხება თქვა რაღაცა პარკი და იქ ჩაიდგმება რაღაც შენობა. აი ამ კუთხით უნდა კონდეს უფრო გადაცემა მიმართული აი კონკრეტული წერტილოვანი დარტყმები ცხელ წერტილებზე. სათქმელი მაქვს ორი რაღაცა. პირველი, ეს არის საზოგადოებაზე მიმართული, რომ სანამ ჩვენ არ გავითავისებთ იმას, რომ ჩინოვნიკებს საკრებულო იქნება, მერია იქნება, პარლამენტი იქნება, თავრობა და ჩვენ გვხვდით ხელფასს, ისინი ანგარიშ ვალდებულები არიან ჩვენთან, იმიტომ რომ მე ვაძლევ მას ფულს იმისთვის, რომ ის ჩემზე იმუშაოს, ანუ მე კი არა ვარ მის დაქვემდებარე, ის არის ჩემ დაქვემდებარე. სანამ საზოგადოება ამას არ გაითავისოს ბოლომდე, არანაირ პრობლემას არ მოულება და რა თქმა უნდა არ მოულება ამ კონკრეტულ პრობლემას და მეორე ეკოლოგიას რაც შეეხება. ინვესტორის ინტერესიო უპირო კი, მაგრამ ინვესტორს ავიწყდება, რომ მე მოვყვდები კიბოთი ძიმე მეტალების გამო ჰაერში, ისიც მოკვდება კიბოთი. და აი ინვესტორმა ეს ინვესტორი მიხვდეს, რომ არ არის ფოპლანეტები ჩვენთან ერთად ცხოვრობს და როგორც ჩემი შვილი დაავადდება ლეიკემი, ჯვარი გწერია, მისი შვილიც დაავადდება ლეიკემი. აი ეს ახმარ არის საზოგადოებაში.